Ულუჩი ლანდშაფტის დიზაინი, როგორ შევარჩიოთ მცენარეები, როგორ დავგეგმოთ ბიუჯეტი და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით გავალამაზოთ ჩვენი სივრცე ბინაში, აგარაკზე, ეზოში, ოფისში. Радио Имедис Дили Сархис Этершия, рубрика «Мцуан Эрчевеби». Элисо Харчи Лавастан Этат. Я тоже даги брунзит мцуан эрчевебит. Орята созда отхит лис, пирвели гадацема, Элисо Харчи Лавастан Этат. Элисо, мадлобару клав, чвентан Этат Харт, мцарматебул сезонский суруеб, мцарматебули орята созда отхит. Рагат кмаунда, чвен сменалс да маурабл, саинтересо теме псарму агле. И бадуно дилам шитобиск, иде вертхел. Лоцат, да улоцат, чвенсмахуребл, сменел шоба халцелс, бедниере бистец, армате бист, или оплигус, ола чвентаганист. Да, раче, хеба дремандел темас, азюр багебзе виса, убреб, чвенсмахуребл, сахуребл, сахсус, ориата созда самит элис, када цемата цикли тава сулет, ромель, соплио багебз, мецната, чвен европул багебз, вимокзаурец, да, азюри багебз, черидат га, ориата созда, отрти, раткмаунда, тауис история, концепция, ткамоц, там, ола перзем, чвени элисо и саупребз. А, и тревандели темарис, азюри, тлианат азюрист, или оджахис, концепция за саупар, да, мере, раткмаунда, стомребзац, мауицевт, ландшафтის დიზაინერებს, ვინც უკვე ჩაშლილად მოგვიყვება ამ ოჯახში შემავალი ბაღების ისტორიაზე. Ეხლა რა არის თვითონ ეს აზიური ბაღი? ისტორია, საერთოდ ლანდშაფტის ისტორია იწყება აზიიდან. გინდა არ გინდა, იმიტომ რომ აზიიდან არის მეორე ევროპაში ეს ყველაფერი გადატანილი და მორგებული. Азиури бағები თვითონ არის აი პეიზაჟური ბაღები, სადაც არის სიმყუდროვე და ძირითადად არსი ეს არის, სადაც ბუნებასთან სიახლოვე და შერწყმა ადამიანის სულიერებასთან. ეს არის სილამაზე. Ак არ არის სწორხაზოვნება და თურმე რაშია საქმე, სწორხაზოვანი ბილიკებითო, უფრო ბოროტსულებიო მარტივად აღწევენო ოჯახში და ამიტომ აზიური ბაღები არ აქვს მნიშვნელობა, ჩინური ბაღი იქნება ეს, იაპონური ბაღი იქნება, რო დავათვალიეროთ, არის ყოველთვის მიხველ-მოხეული ბილიკები. Ანუ ამით ბოროტისულიო იბნებაო და ვერ აგნებს სახლამდე. ხო, ეს ხო ყველაფერი რაღაც გარკვეულ მისტიციზმსაც აქვს ადგილი, როდესაც აზიური ბაღების концепцияზე საუბრობ. კი, დიახ, ზუსტად ეგ არის და მე ერთი ისტორიას რო ვეძებდი, ერთი დიზაინერი, ევროპელი დიზაინერი, ზუსტად შეფარდი, AJ შეფარდი, 35 წლიანი გამოცდილება აქვს ამ კაცს და ამისი თემა არის ზუსტად აზიური ბაღები. წლები ცხოვრობდა ეს აზიაში, სხვადასხვა სახელმწიფოში და იკოლებდა სულიერებას, ანუ აზიური ბაღის სულიერებას რა არის ეს. და მან ჩამოგვიყალიბა ის, რა უნდა გააკეთო, რომ შე მაქსიმალურად მიახლოვო აზიურ ბაღში და რა არ უნდა გააკეთო. მე მგონი საინტერესო იქნება, ანუ ჩვენ თუ გადავწყვიტეთ, რომ აზიური სტილის ბაღი გვინდა, რომ გავაკეთოთ ჩვენს რეალობაში, საქართველოს პირობებში, ხო, არის ის წესები, ასე ვთქვათ, ინგრედიენტები, რაც უნდა გავაკეთოთ და რაც არ უნდა ესე იგი, აზიური ბაღიში აუცილებლად უნდა იყოს კულტურული ელემენტი, რაღაცა ჩართული. ანუ ჩვენ ბაღი მარტო მცენარეები არ არის, ხო? აქ არის მცირე არქიტექტურული შენობა, ნაგებობები და ნახეთ, ეს კაცი გვეუბნება, რომ რაღაცა კულტურული, რა შედის ახლა ამ კულტურულ ჩანართებში. ვიცით, რომ აი პაგოდები ბამბუკისგან რო შენდება, ჩინურ ბაღებში არის ესეთი მორკალური, ხო? ის უნდა იყოს ბამბუკის განკეთება, არა ზედმეტად, არა გადატვირთულად, ზომიერად. ნახეთ, დომინანტი არ უნდა იყოს. დომინანტი მაინც ბაღს როცა აკეთებ, ეს არის მცენარეები და არა შენობა ნაგებობები. ეს არის უბრალოდ სამკაული და ამას გეუბნება, რომ დომინანტი არ უნდა იყოს. აი იაპონურ ბაღში შეგხვდება ხოლმე მორკალური ხიდები, ქვები, ულამაზესია და თავისი ფერიც აქვს, მაგას აუცილებლად კვასკვასა რაღაცა წითელი უნდა იყოს. ისიც ბევრი არ უნდა იყოს. ისიც აუცილებლად ზომიერი უნდა იყოს. გაიგეთ? და ყოველთვის ეს კაცი ამბობს, რომ
ბაღს როცა გეგმარებთ, აი სახლი შიგნიდანო, ფანჯრებიდან გაიხედეთ. აი იმის შე ყოველთვის გარეთ ხო არ ახარ? ანუ შენ შიგნით როცა ხარ სახლში, აი ზუსტად შენ წინ აი ზუსტად ეს პეიზაჟი უნდა იყოს. ეს სიმყუდროვე აუცილებლად უნდა იქცნობოდეს, რომ ეს გარეთ ხარ თუ შიგნით ხარ, აი ამ ბაღში უნდა იყოს შენ. ზომიერების დაცვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. აუცილებლად, აუცილებლად. ეს ზომიერებას არ უნდა გადავაჭარბოს სამწუხაროდ, ბევრი ფაქტი არის, რომ აი ე რო გვაწუხებს, ხო, აი ზუსტად ის გვაწუხებს, რომ აი ზომიერება არ არის აქ დაცული. სიმრავლე არ ნიშნავს ხარისხს, ხო? ცოტა, მაგრამ კარგი, ამას არის. დომინანტი მცენარეებიც. ანუ აზიურ ბაღს აქვს თავისი მცენარეებიც, ხო? იაპონური ნეკერჩხალი სიტყვაზე, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად აზიური სტილის ბაღს, ეს არ აქვს მნიშვნელობა. ჩინურ ბაღს აკეთებ თუ იაპონურ ბაღს აკეთებ თუ მავრიტანულ ბაღს აკეთებ, ხო? უნდა იყოს ეს იაპონური ნეკერჩხალი, მაგრამ ნახე, იაპონური ნეკერჩხლის სილამაზე რო გამოჩნდეს, იმას თავისი კომპონენტები ჭირდება, ანუ დაბალი მცენარეები უნდა იყოს, სადაც ეს თვითონ იაპონური ნეკერჩხლის სილამაზე გამოჩდება. აუცილებლად უნდა იყოს გინგობილობა. ანუ გინგობილობა ისე რო გაცვია ახლა ზემოთ, ხო, ისეთი, ხო, აი შემოდგომით აქვს, აი ესეთი სიყვითლი. ანუ ყინვას როგორც კი წვანია, ჯერ რაღაცა სალათისფერი, ერთ ღამეში შეიძლება ყინვა, აი მინუს 1 გრადუსი, უკვე მეორე დღეს აი ესეთი ყვითელი მზე გეკნებათ ეზოში, შემოდგომა, გვია შემოდგომა, ანუ რაღაცა ულამაზესი მცენარე. აუცილებლად უნდა იყოს პინუს მუგობა, ანუ დაბალი ჯიშის ფიჭვი. რომელიც ну, ასე ვთქვათ, უფრო ბურთებივით შეგვიძლია რომ წარმოვიდგინოთ. ეს აზიური სტილის ბაღებშია. და ყველაზე საინტერესო თეთრი ფერი ნაკლებად უნდა იყოს. და ანუ თეთრი ფერი რას ნიშნავს? აზიაში თეთრი ფერი ვიცით, ბერქანის სამგლოვი არ არის და აი ნაკლებად უნდა ვეცადოთ, რომ თეთრი ფერი ეს არისო და განსაკუთრებულად ხაზგასმა აქვს ამ ადამიანს, რომ ქრიზანთემებისგან თავი შევიკავოთო. ეს არ და რელამაზია ქრიზანთემები. ხო, აი ეს ეხება ყველა ფერის ქრიზანთემას, მაგრამ თეთრი ფერის მცენარებისგან, ну, საერთოდ განსაკუთრებით. განსაკუთრებულად შეეცადეთო, რომ არ გამოიყენოთო, როცა აზიურ ბაღს აკეთებთო. რა თქმა უნდა, დახვეული ბილიკები. ეს არ უნდა იყოს აი ბეტონი და დასხმული. ეს აუცილებლად ახლა ჩვენს პირობებში ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ბუნებრივი ქვებისგან, ნიჩბისისგან, აი ძალიან ლამაზი გამოდის. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად სეზონურობაც უნდა იყოს გათვალისწინებული. ანუ აზიური სტილის ბაღებში მარტო გაზაფხული და ზაფხული არა. ну сам таши საინტერესო უნდა იყოს შემოდგომაზე, ну თავისთავად ულამაზესი არის საერთოდ ეს იაპონური სტილის ბაღები, მაგრამ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ზომიერება მარ უნდა გვიყალათო. ეს რამდენად რთულია აზიური ბაღის მოვლა? აა მოვლა საერთოდ ბაღის ყველა რთული არის. ანუ როგორ არის, იცით, მithumetes ახალი გაშენებული ბაღი, წარმოიდგინეთ როგორც პატარა ბავშვი. როგორც პატარა ბავშვს ვეხმარებით ჩვენ ადაპტაციაში, ზუსტად ასევე უნდა დავეხმაროთ ჩვენს ბაღში არსებულ მცენარეებს ადაპტირება გაიარონ და მოერგონ ჩვენს გარემო პირობებს. რა თქმა უნდა, იქ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ მოვლის საკითხებით, საკვების საკითხები, მცენარეების გასხლის საკითხები. პირველი 2-3 წელი მაინც ძალიან დიდი ყურადღების უნდა ვიღოთ, რომ ბაღი სამომავლოდ ჩვენი გახდეს, ასე ვთქვათ, ნაკლები ნაკლებად დაგწყდეს გული, ხოლმე როცა ხეები კვდება, გული გწყდება თავისთავად, ხო, როცა გვიფუჭდება. და მეორე პოზიტიური. ანუ ბაღის ბაღში უნდა შევიდეთ, როგორც იცით, აი ესეთი შეგრძნება უნდა იყოს, რომ აი მაქსიმალურად პოზიტიური განცდა უნდა დაგვეუფლოს. პოზიტიურად უნდა გააკეთდეს ეს ყველაფერი. ეს პოზიტივი სიჭრელეს მოაქვს თუ წითელი ფერი მაინც დომინირებს? მე როგორც ვიცი, შეიძლება ვწდები აზიური ბაღებში. ნახეთ, აზიური ბაღებში სიჭრელე ნაკლებად. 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 წითელი ფერი დომინირებს. დომინირებს წითელი ფერი მაქსიმალურად მარად მწვანეები და აი აკაზომიერება. უფრო ძირითადად მაინც სიმწვანე, მწვანე ფერი და მე რა იქ ჩანართები, ეს წითელი ფერი იქნება, ყვითელი ფერი იქნება თუ რა ფერი იქნება, მაგრამ ძირითადად მაინც მარად მწვანეები და მწვანე ფერია დომინანტი. და მარაწვანების მოვლა, როგორც ვიცი, არ არის რთული. ხო, არ არის რთული თავიდან, როგორც კი აი თავიდანვე სწორად რომ მივხედავთ და სწორად შეურჩევთ ადგილს.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Мценаре, ცალკეული мценаре ყველა არის ძალიან ლამაზი. Магам ერთიანობაში გვიჭირს ხოლმე გამოვაჩინოთ ამა თუ იმ ცენარის სილამაზე და დიდებულება და ესა ზუსტად ის სწორი პოზიციონირება უნდა მოвахერხოთ რამენაირად და განსაკუთრებულად ეს ძალიან მნიშვნელოვანია როცა აზიური სტილის ბაღებს ვაკეთებთ. კი ბატონო და ამიტომაც არის საჭირო ყოველთვის მიმართოთ სპეციალისტს. რა თქმა უნდა აუცილებლად გამომჩა კიდევ აზიური ბაღებისთვის დამახასიათებელი არის ბამბუკი. და ბამბუკი საერთოდ ეს მარაწვანი არის რა თქმა უნდა თავისი შრიალიც გააჩნია ამას და ყოველთვის ლამაზ კედელს გვიქმნის ბამბუკი მე თვითონაც ძალიან მიყვარს ბამბუკის გამოყენება და ჩვენს პირობებში ძალიან კარგად ხარობს და დიდი არჩევანიც გვაქვს და აი საინტერესო თემა შეეხეთ რაც შეეხება ჩვენს კლიმატურ პირობებს ანუ აზიური ბაღებისთვის ასე ვთქვათ მორგებულია კი მორგებულია ეხლა რა არ უნდა გავაკეთოთ აუცილებლად ეს მეორე საკითხი ანუ ნახეთ აი ესე საინტერესო იყო მცირე არქიტექტურულ შენობა ნაგებობებში შედის ქანდაკებებით და იქონ ბუდა არის ეხლა აზიაში ვიცით ხო ბუდის ქანდაკება მარტო თავი არასდროს არ უნდა დავდგათ. ანუ ეს ამითო განვაწყანებთო ჩვენო თვითონ ცუდად გამოიყურება მარტო თავი. ამიტომ ყოველთვის ჯობია პატარა სკულპტურა იყოს, მაგრამ მთლიანი ტანის იყოს, ის სადმე შეურჩიოთ ლამაზად ადგილი, სადაც ეს ბუდის მთლიანი ქანდაკება დაისმება. ეხლა ეს ზომა მასშტაბიდან გამომდინარე, ახლა თუ დიდი ბაღი გაქვს, ცოტა მოზრდილს გაი დიდ ბაღში პატარა ქანდაკება არც გამიკარგება, ხო, იკარგება. აი ესეც გასათვალისწინებელია. ან თან ამკაც აქვს აი ესეთი რაღაცა რომ ნებისმიერ ლანდშაფტში იფიქრეთ იმაზე თუ როგორ შექმნათ სივრცეები. ანუ ამ სივრცეების შექმნაში რა იგულისხმება? მწვანე ოთახები იგივე. ანუ ყველაფერი ერთად არ უნდა იყოს. ისევ და ისევ ზონალურობა არის ეს უბრალოდ აი როგორც ინტერიერის დიზაინერები ფიქრობენ ხო ეს შემოსასვლელი, საძინებელი, საერთო ოთახი. ბაღიც ასე არის იქ ბოსნი სივრცე ცალკე უნდა იყოს, მოსასვენებელი სივრცე ცალკე უნდა იყოს, გასართობი სივრცე ცალკე უნდა იყოს. აი ზუსტად აი ასე იფიქრეთო. ვითომ აგეგმარეთ მწვანე ოთახებს? ელისო და მინდა კითხოთ, რა შეიძლება ჩანჩქერს აზიური ბაღებისთვის დამახასიათებელი? აუცილებლად, კი. ნახეთ ახლა წყალი უფრო დავშოთ პატარა ტბები. ამასაც მასშტაბურობიდან გამომდინარე. აი ხლა ჩინურ ბაღებში მე როცა ვისაუბრეთ ხო, აი თავისი კომპონენტები აქვს, რაც აუცილებლად უნდა იყოს ჩინურ ბაღში, ხო? იქ წყალი აუცილებელია. ნახეთ, წყალი თან აზიელებისთვის, ასე ვთქვათ, აზიური ბაღებისთვის არის ქალური სიმბოლო. საწყისი. წყალი და ქვა აუცილებლად უნდა იყოს. ქვა კიდევ მამაკაცური სიმბოლო. ანუ სადაც წყალია, იქ აუცილებლად გარშემო ქვა უნდა იყოს, რაღაცა ინი და იანი. ყველგან ინი და იანი. აი ესეც შეგვიძლია, როცა აზიურ ბაღებს ვაკეთებთ, ეს ინი და იანი რა არის? ეს ელემენტებიც უნდა წავიკითხოთ, უნდა ვისწავლოთ ეს ისტორიაც, რომ თუ გვინდა ჩვენ აზიური ბაღი გავაკეთოთ, ჩვენთვის იქნება თუ დამკვეთისთვის ეს უნდა ვიცოდეთ აუცილებლად. ანუ ესა მოძრაობა. ეხლა მცენარე ეს ფეხები არ აქვს რომ იაროს, მაგრამ სულ მოძრაობაშია. ეს არის ინი და იანი და თი დამატებული ეს ჰაერი. ელის რამდენად პოპულარულია ჩვენთან აზიური ბაღებიდან არ მინდა რამე გამოგრჩეთ. ხო, თემას არ გადავა. ძალიან პოპულარულია სხვათა შორის. აი იყო პერიოდი, ერთი პერიოდი სულ რაღაცა ევროპული ბაღებისკენ, აი ფრანგული სტილი. ძალიან ლამაზია ევროპული ბაღები, აზიას საუბარი. კი, მაგრამ ეხლა რაღაც ადამიანებს ალბათ ესეც აი მოგზაურობა, ხო, უფრო გაიხსნა ეხლა აზიაში ძალიან ბევრი მიდი. აი იმდენად არ იცნობდნენ აზიურ ბაღებს. იცნობდნენ. თუმცა ინტერნეტშიც გვაძლევს ამის საშუალებას. ეხლა უკვე კი, აი განსაკუთრებულად მე მყოლია ეხლა ესეთი დამკვეთ ები 5 წელი უცხოვრიათ იაპონიაში, ხო? Ну, იქ რო გადიხარ, უკვე ბაღში ხარ, ხო? ვისაც ის აქ და ძალიან ძალიან მოსწონთ და უყვარ და იაპონურ ბაღში მით უმეტეს გარდამცენარებისა შეგიძლიათ მარტო ქვიშა და ქვებისგანაც გააკეთოთ ბაღი. რა ძალიან მრავალფეროვანია და მოთხოვნადია სხვათა შორის. ძალიან მოთხოვნადია. მიუხედავად იმისა, ეხლა ამ კაცის 35 წლიანი გამოცდილება, ეხლა ჩვენ არა გვაქვს, ხო, საერთოდ არა გვაქვს 35 წლიანი გამოცდილება ლანდშაფტის დიზაინზე, ხო. და აი ეს ამიტომ არის ეს საინტერესო ყოველთვის, რომ წაიკითხო ისტორია, ნახო, რომ 35 წელს ეხლა ვერ დაელოდება, ხო, ვერც ერთი. აი მაქსიმალურად ჩაწვდე ამ სულიერებას. აი ეს მინდა რომ ხაზგასმით ვთქვა, რომ აი ბაღი არ არის მარტო მცენარე, წახვიდე, მოიყვან. აი
მე ხშირად და ჩემს სმენელებსაც აი ტრენინგებს როცა ვატარებ ხო მთავარია სწორი დაგეგმარება და მე სანერგეში როწახვალ ის მცენარი თვითონ გიკარნახებს გჭირდება ის იქ თუ არ აი ცოტა სულიერი მხრიდან უნდა შეხედოთ ყოველთვის და რა ზემოდან და რაღაცა ცივად და რაღაც აი აგური და რაღაცა ესე კი არ უნდა აი როგორც ცოცხალი არსება, ისე უნდა წარმოიდგინოთ, ხო? ესე დაუშვათ რაღაც ინდიფერენტულად, მიდგომა იქთან გამომდინარე, თუ ადამიანს ბაღი უნდა, შესაბამისად, იმ ბაღში ატარებს ძალიან დიდ დროს, ხო? ნუ თუ დიდ დროს არა, რაღაც გარკვეულ დროს მაინც. აი თქვენ გაცემის დასაწყისში ესეთ ძალიან კარგი რამ გააჟღერეთ, რომ გარდა იმისა, რომ ბაღში სეირნობ დაუშვათ და ნუ ზაფხულში თუ გაზაფხულზე ყავას მიირთმევ და ასე შემდეგ სტუმრებს იღებ. თუნდაც ხო ზამთრის სეზონზე ფანჯრიდან რო იყურები, ის ბაღი უნდა განიჭებდეს სიამოვნებას, ხო და ეს რა თქმა უნდა სულიერებასთან არის დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, ისე მინდა იმ თემას მივუბრუნდე, ლანდშაფტის დიზაინერებს ძალიან მნიშვნელოვანია სპეციალისტებთან კონსულტაცია. კი ბატონო, გემოვნებაზე დავობენ თუ არ დავობენ? ხო, ესე საკითხავია. თუმცაღა, როდესაც ჩვენ ვიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, ესეც ჩემი მოგწოდებული მოსაზრებაა და ვიცი რომ თქვენ ციზიარებთ ამაზე არაერთხელ ვისაუბრია, რომ გავაშენოთ ბაღი, ჯობს მაინც კონსულტაციის გავლა. რა თქმა უნდა, კი ბატონო, სპეციალისტთან, იმიტომ რომ იმიტომ არსებობს პროფესია ლანდშაფტის დიზაინერი. 21 საუკუნეა, 21 საუკუნე, იმიტომ რომ მათ აქვთ გაცილებით მეტი ინფორმაცია, გაცილებით მეტი ინფორმაციას ფლობენ ვიდრე ჩვენ. შეიძლება ჩვენ ხედვა გვაქვს, ჩვენ გვაქვს სურვილები, ვიცით რა გვინდა, გონია რომ დავშვათ უზადონი ვართ, რაც შეეხება გემოვნების საკითხს, მაგრამ არ ვიცით. არ ვიცით რაღაც ის რაც ლანდშაფტის დიზაინერები ვიცით. კი ბატონო, ზუსტად ეგ არის და ნახეთ ახლა ამ კაც რა აქვს დაწერილი, ეს ძალიან მომეწონა, რომ აზიური სტილის ბაღები ყველაზე კარგად ერგება სივრცეებს. ანუ არ აქვს მნიშვნელობა. არ აქვს მნიშვნელობა, ხო, აეგ არის მთავარი და იმიტომ ძალიან კომფორტულია და ამიტომ ეს თავისუფლად შეიძლება საქართველოს პირობებში აზიური სტილის ბაღები გააკეთო. შეიძლება აივანზე აზიური ბაღის მოწყობა. რა თქმა უნდა, ბაღს ვერ გააკეთებ, მაგრამ ქალაქურ აივანს გულისხმობ. ხო, კი, როგორ აი იაპონური სტილი, ახლა შეიძლება მაშინაც საუბარი ამაგიდასეც რო გააკეთო, რატომაც არა. საკურა მაგალითად რა ლამაზია. კი, რა თქმა უნდა. აი, ხო, საკურა რაც გამომჩენ, კარგია რომ გამახსენეთ, აი ეს აზიური სტილი. შემისაყვარელი საკურა. აზიური სტილის ბაღისთვის ეს დამახასიათებელია. ნახეთ თან როგორ არის ეს მცენარეებიც, ასაკურა რა არის, ადრიანი გაზაფხულის სიმშვენიერე, ხო? იაპონური ნეკერჩხალი რა არის, გვიანი შემოდგომის სიმშვენიერე. იქ რო თქვი ჯუჯა ფიჭვი, ეს მარად მწვანია. ნახეთ როგორ არის მცენარეების ყველა სეზონზე. ყველა სეზონზე რაღაცა მომხიბლელი უნდა იყოს და რატომაც არა აივანზეც თავისუფლად შეგიძლია რომ გააკეთოთ. კარგი. ელისო და რაც შეეხება კიდე გამოწვევებს, ხო? დი. ნუ როგორც ახსენეთ გაცემის დასაწყისში, ზოგადად ბაღების ისტორია იწყება აზიიდან, ხო? დი. შესაბამისად ძალიან დიდი დრო გავიდა, ხო, საუკუნეები გავიდა, აზიური ბაღი ვითარდება ბუნებრივია, თუმცა თანამედროვე ტენდენციები იცვლება, ხო? და არის რაღაც გარკვეული გამოწვევები, რომლის წინაშე ლანდშაფტის დიზაინერებით გახართ. ნუ აზიურ ბაღთან მიმართებაში, იმიტომ რომ იცვლება მოთხოვნა. კი, როგორ არა, როგორ არა. ნუ დღევანდელი ახლა 21 საუკუნის ადამიანის მოთხოვნილება, ეს არის დროის უქონლობა, ხო? და ბაღს, როგორც აი ჩვენ ეთერის გადაცემამდე ვისაუბრეთ, აი მოვლის აკითხები. ეხლა ძირითადად მაინც მოთხოვნა ის არის, რომ ნაკლებად მოსავლელი მცენარეებით. უფრო ადაპტირებული, უფრო შემგუებელი პირობებისადმი ესეთი მცენარეებით უნდა გავამშვენოთ ეს ჩვენი ბაღები. და ეს თუ ვაზრებ აზიურ ოჯახში, ბაღების ოჯახში რა შედის, ხო? ეს არის ჩინური ბაღები, იაპონური ბაღები, სპარსული ბაღები, ჩინური ბაღები, მავრიტანული ბაღები და ნუ ამაზე რა თქმა უნდა ცალ-ცალკე გვექნება. და ვიმოგზაურებთ, ასე ვთქვათ, აზიაში. ასე რომ წინ ძალიან საინტერესო ვირტუალური მოგზაურობა გველოდება ელისოსთან ერთად. დიდი მადლობა. თქვენ მადლობა. და შემდეგ 4 შაბათამდე უკვე გელით დავანონსოთ იაპონური სტილით. იაპონური ბაღებით. იაპონური ბაღებით. მე მალე დაგიბრუნდებით. ეს იყო გადაცემა მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავსთან ერთად.